თავისუფალი დემოკრატები ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნებში მონაწილეობას აპროტესტებენ. პარტიის გლდანის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის თქმით, არასამთავრობო ორგანიზაციამ ახალგაზრდები ევროპული მომავლისთვის საოლქო საარჩევნო კომისიას მიმართა და ოცნების კანდიდატის არჩევნებიდან მოხსნა მოითხოვა. ირაკლი ალასანიას თანაგუნდელის მტკიცებით კობიაშვილი ბოლო ორი წლის განმავლობაში არ ცხოვრობდა მუდმივად საქართველოში და ამიტომ მას არჩევნებში მონაწილეობის უფლება არ აქვს. ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ერთ-ერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ, კერძოდ ახალგაზრდები ევროპული მომავლისათვის, მიმართეს საჩივრით გდანის მეათე საარჩევნო საოლქო კომისიას და მოითხოვეს ლევან კობიაშვილის რეგისტრაციიდან მოხსნა აღნიშნული არასწორი ინფორმაციის მითითების გამო. მივმართავთ საოლქო საარჩევნო კომისიას, რომ კანონის ფარგლებში მაქსიმალურად ოპერატიულად მიიღოს ერთადერთი გადაწყვეტილება და ეს გადაწყვეტილება შეიძლება იყოს მხოლოდ ასეთი: მოხსნას ლევან კობიაშვილი საარჩევნო რეგისტრაციიდან.